დღევანდელი ტურნირი ტარდება ქართული ეცნობა, პარტია ქართული ეცნობა დემოკრატიული საქართველოს ორგანიზებით. ტურნირი არის შიდა კოალიციაში ტარდება ეს ტურნირი. გაიხსნა დღეს ოლიმპიადა და დამთავრდება კვირას 29-ში. გამარჯვებულებს გამოვავლენთ, რომლებსაც გადაეცემათ შემდეგ სიგელები და სამახსოვრო პრიზი. მე ვესალმები ყველა ახალგაზრდებს, რომ დაიწყეს ესეთი ტურნირები და მოხარულები ვართ, რომ თვითონ კოალიციაში ტარდება ესეთი ტურნირები. Так, ყველა არის კმაყოფილი.